მადლობა მინდა უთხრა პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკას ამას წინათ გამოუშვა ჩემი ბოლო ერთ-ერთი ბოლო ფილმის ხატვრის მუზებიდან საფოსტო 25 ბარათი აქ ქალბატონი ნანი ეს კახი კავსაძე ჩვენ ლეგენდებს ჩვენი ორი თანამედროვე კლასიკოსი ედმუნდ კალანდაძე და ზურაბ ნიჟარაძე ხატავენ და DVD დისკზე გამოუშვა და ეს საჩუქრად მოგიტანეთ. დიდი მადლობა. ეს ძალიან ცოტაა და აქედან გამომდინარე გაუფრთხილდით. ეს დრო როგავა ეს იქნება. ეს დისკები დისკებია. მაგ ფილმი იგივე. ფილმია ჩაწერილი. ხო, ხო. და აქ არის ერთ თუ შეიძლება ბესო ერთი წამით იმას. აქ ლიკა კავიარაძესთან ერთად პორტრეტი არის ანიტა რაჭოლიშვილი თამაშობს გენიალურად, სხვა შორის ანიტა რაჭოლიშვილი რო გადავიღე მასში იყო კარმენი, მაგრამ იმდენად მომეწონა ეს მისი სახე, იმდენად დემონური იყო და იმდენად ფრესკა იყო და ისეთი რო ლილიტი მე შევახსენებ მაყურებელს 19 წულია სატანისი. რო ფილმ ჩანახა წქვია ლილიტის პორტრეტი, ანუ ბატონი ზურაბ ნიჟარაძე ხატავს ანიტა რაჭოლიშვილს, მაგრამ იმდენად მართლა ლილიტია, რო აი ძალიან მისტიური. თვალებში ეთყობა თვალები აქ ის საოცარი გამოხედვა. კი არ თამაშობდა, აი ცხოვრობდა, თან მე უთხარი კარმენი იყავი ძალიან საშიში მეთქი, ძალიან დაუნდობელი, აი ესეთი შოთა ამ როლის მერე როგორ წარიმართა მის ცხოვრება? ხო და ეხა რა მინდა გითხრათ, ისა ძალიან კარგად. ხო. მაგრამ ცოტა ნაწყენი, იმიტომ რომ კარმენზე დავუტყვით და ვაფშე სხვა მუსიკა დავადე, კარმენი უნდა დამედო მისი შესრულებით და ამოვიღე 30-იანი წლების გიტლერს უყარდა ის პატარა რომანსი და ის დავადე გერმანული აღარ მახსოვს რა ქვია შედევრი მუსიკა. ხო და რაც შეეხება ეხა ერთ პატარა ეზოთერიკულ თემას, მანამდე მადლობა მინდა ნანა მეგრელიძეს უთხრა გუშინ რაღაც პატარა საჩუქარი გამიკეთა, არის მადლობა ნანა ერთს, ბოდიში.